24 და 25 ნოემბერს ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრი უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის მოღვაწეობას ღონისძიებებს მიუძღვნის. 24 ნოემბერს 16 საათსა და 30 წუთზე თეატრის ფოიეში აფხაზური სახლის მშენებლობაში წვლილი შესატანად ამავე დაწესებულების თანამშრომელთა ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა გაიხსნება. ხოლო 17 საათზე კი გაიმართება ჩვენება სპექტაკლისა დაბრუნება სოხუმში, სადაც დასწრება უფასო იქნება. პატრიარქისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს 25 ნოემბერს 18 საათზე საკონცერტო პროგრამა მადლი ღვთისაგან ჩვენზე და დაასრულებს. ამ დღისათვის მუნიციპალიტეტის თეატრის თანამშრომლებმა პატრიარქის საგალობლები საგანგებოდ შეისწავლეს, რომელსაც ისინი აღნიშნულ ღონისძიებაზე თავად შეასრულებენ. მომსვლელ ადამიანებს შეეძლებათ, რომ გაიღონ მოწყალება აფხაზური სახლის მშენებლობისათვის. ჩვენ რომ აი ამ დღეს შევხვედროდით მოწესრიგებული და ხალხში უფრო მეტი სიყვარული დაგვეთესა, მოვიპოვეთ გაზეთებში, ჟურნალებში უწმიდესი სურათები, რომლებიც სავარაუდოდ შეიძლება შეურაცხყოფილი აღმოჩენილი იყვნენ გაზეთის დაჭმუჭვნის ან არასასურველად გამოყენების მიზნით, ამოვჭერით ეს სურათები, ბევრისაგან დავამზადეთ სანიშნები, ბევრისაგან აი ესე აბსოლუტურად ნარჩენებისგან გაკეთებული ეხლა ეს სურათი და უამრავი ექსპონანტი შეიქმნა. მოვაწყობთ გამოფენა გაყიდვას და მიზერულ 1-2 ლარებში გავყიდით სანიშნებს 50 თეთრად და ეს თანხა მთლიანად იქვე ჩაეშვება ყულაბაში, რომელიც გადაეცემა უწმინდესსა და უნეტარეს და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ისევ გვექნება დიდი სიხარული და წყალობა ღვთისაგან, რომ მის უწმინდესობას მივართვათ ჩვენი წილი, რომელიც მინდა ხმამაღლა ვთქვა, არ იქნება მხოლოდ მუნიციპალიტეტის თეატრის სახელი და ნამუშაკები, ეს იქნება როგორც ამას წინად ჩასვლაზე მოხდა, ტყიბულის კეთილმორწმუნე მრევლის სახელით ჩადენილი სიკეთე და ქველმოქმედება.